დღევანდელი ჩემი სალექცია საუბარი ეძღვნებოდა სოკრატეს მის პიროვნებას ის თუ რა სიახლე შემოიტანა მან ფილოსოფიაში როგორ უკავშირდება სოკრატეს ფილოსოფია მის ხედვას პოლიტიკაზე მოქალაქეობაზე რა დანიშნულება ფილოსოფიას პოლიტიკისთვის და გარკვეული ერთ შეხედვით შეუსაბამობა რო არის ორ დიალოგ შორის სოკრატეს ხედვებში ესა პლატონის აპოლოგია და დიალოგი მეორე დიალოგი კრიტონი და ამ შეუსაბამობაზე მიმჟელებ და ასევე სოკრატეს დამოკიდებულების თანამედროვე მნიშვნელობაზე